პარასკევს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ახალი პროდუქტის გადასახადის კალკულატორის პრეზენტაცია გამართა. ეს არის პლატფორმა, სადაც ინდივიდუალური მონაცემების შეყვანით შეგვიძლია დავინახოთ, რა თანხას ვიხდით უშუალოდ ჩვენ ბიუჯეტში. გადასახადების კალკულატორი არ ითვალისწინებს ყველა გადასახადს, თუმცა მოიცავს საშემოსავლო და ისეთ არაპირდაპირ გადასახადებს, როგორიცაა დღგ და აქციზი. თუ პიროვნებას არ ერიცხება ხელფასი, ეს არნიშნავს იმას, რომ ის არ არის გადასახადის გადაფრთელი. მაგალითად, აღნიშნული პიროვნება თუ მოიხმარს ალკოჰოლურ სასმელებს, თუ ყიდულობს თამბაქოს პროდუქციას, ნავთობპროდუქტებს, ის ამითი იხდის არაპირდაპირ გადასახადებს და აქედან გამომდინარე ისიც გვევლინება გადასახადის გადაფრთელად. და ბიუჯეტში წვლილი შემდეგ. რა თქმა უნდა, ბიუჯეტში წვლილი შემდეგ. გადასახადების კალკულატორი გვიჩვენებს, რომ რეალურად ქვეყნის ბიუჯეტს სწორედ ჩვენ ვავსებთ გადასახადის გადამხდელების, სწორედ ამიტომაც გვაქვს უფლება ვიცოდეთ, სად და რამდენად ეფექტიანად იხარჯება ჩვენს მიერ გადახდილი თანხები. გადასახადების კალკულატორი ითვლის, რამდენს ხარჯავთ თამბაქოში, სასმელსა და საწვავში, შესაბამისად აქციზში, რომელიც მათ ფასშია შეყვანილი. როგორ მუშაობს ახალი პლატფორმა, ასე ვთქვათ, გიდობა საქსტატის ხელმძღვანელმა გაგუწია. ერთი შეიძლება რიგითი მომხმარებლის მიერ გადახდილი გადასახადები და ნახოთ, როგორია მისი წვლილი სახელმწიფო ბიუჯეტში. პირველ მოდულში ჩვენ მიუთითებთ დარიცხული ხელფასის მოცულობას და არახელზე ასაღებ ხელფასს. მაგალითად 1300 ლარი. შესაბამისად აქ მან გამოვითვალა ხელზე ასაღები ხელფასის მოცულობა. აქ მიეთითება სხვა სახის შემოსავლები. შემდეგ გადავდივართ არაპირდაპირ გადასახადებზე, მაგალითად თამბაქოს ნაწარმზე. ამ შემთხვევაში უნდა ჩაწეროს მოხმარებელმა დღიურად მოხმარებული სიგარეტების რაოდენობა ღერებში. მაგალითად მოიხმარს ერთ კოლოფ სიგარეტს. ნახეთ, აქ ღირებულება დაწერილია სიგარეტის საშუალო ფასის მიხედვით, მაგრამ მე თუ ვიცი კონკრეტულად ჩემი სიგარეტი რა ღირს, მაშინ შემიძლია პირდაპირის ფასი მიუთითო კალკულაციისთვის, მაგალითად 8 ლარი. გადავდივართ ალკოჰოლურ სასმელებზე. ამ შემთხვევაში კალკულაციაში მონაწილეობას ხებულობს ღვინის გარდა ყველა ალკოჰოლური სასმელი, როგორიცაა მაგალითად ლუდი, არაყი, კონიაკი, ვისკი და სხვა. დაუშვათ მოხმარებელმა მოიხმარა თვის განმავლობაში, დაუშვათ 10 ბოთლი ლუდი. შესაბამისად აქაც მითითებულია საშუალო ფასი. კალკულატორმა უკვე დათვალა ყოველთვიურად გაწეული ხარჯები ალკოჰოლურ სასმელებზე. ამის შემდეგ გადავდივართ საწვავის მოხმარებაზე. მაგალითად მოხმარებელმა თვის განმავლობაში შეიძინა დაახლოებით 150 ლიტრი ბენზინი. ბოლოს ვაწყობთ შედეგის ნახვას და ძალიან საინტერესო სურათს იღებს ამ შემთხვევაში მოხმარებელი. მარცხენა მხარეს წარმოდგენილია ჩვენს მიერ ყოველწლიურად გადახდილი გადასახადები ლარებში. შემდეგ საშემოსავლო გადასახადი, რომელიც მიეთითა პირველ მოდულში და მთლიანად შენატანები ბიუჯეტში, გამოდის 6191 ლარი. შეგახსენებთ, რომ გადასახადების კალკულატორი არ მოიცავს ყველა გადასახადს, შესაბამისად თითოეული ჩვენგანის წვლილი ბიუჯეტში კიდევ უფრო მაღალია.